საკლავი მის შესახებ როგორ აგროვებს ნაციონალური მოძრაობა მხარდამჭერთა სიებს, რომელთა შედგენასაც ადგილობრივი ხელისუფლება, საჯარო მოხელეებს, ავალდებულებს. მეცხრე არხის ლანჩხუთის ბიურომ მოიპოვა დოკუმენტი, სადაც მითითებულია, ვინ რამდენი მხარდამჭერის შეგროვება მოახერხა. მეცხრე არხის რესპოდენტი ამბობს, რომ სიების შედგენა გურიის მხარის გუბერნატორს რეგიონული განვითარების მინისტრმა მარამაზ ნიკოლაიშვილმა დაავალა. თავის მხრივ კი რწმუნებული ანალოგიურ დავალებებს მუნიციპალიტეტის გამგებლებს და საკრებულოს თავმჯდომარეებს აძლევს. იყავით ჩუმად და გაუფრთხილდით სკამებს. ასე მოძრაობს თანამშრომლებს ლანჩხუთის გამგებელი დახურულთა თვირებზე. იყავით ჩუმად და გაუფრთხილდით საკუთარ სკამებსა და თანამდებობებს. გამგებელმა ერთ-ერთ თათვირზე ისიც თქვა, რომ ჭკვიან მოხელეს, რომელიც არ არის ჩემი მომხრე, სულელი და ჩემი მომხრე მირჩევნია. ლანჩხუთის გამგეობის თანამშრომლის თქმით, მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი გოგუაძე თანამშრომლებთან ფარული შეხვედრების დროს გაცილებით კონკრეტულ მითითებებსაც იძლევა. ჩვენ უნდა შეგვეგროვებინა სიები, ჩვენი მომხრე ადამიანების, ეს იქნებოდა ათათკაციანი სია თუ აქტივისტების სია. ასევე უნდა შეგვეგროვებინა, მოგვეძიებინა აქტიური ახალგაზრდები, ჩვენამდელების სიებს ითხოვდნენ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ითქვა ამ თათბირზე და რა დირექტივაც იყო, ეს არის ოპონენტთა აქტივობის შესახებ ინფორმაცია. მსგავსმა დავალებებმა გურიაში შედეგი უკვე გამოიღო. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ხუთ სოფელში საჯარო მოხელეებმა მართველი გუნდის მხარდამჭერების თითქმის 1000 კაციანი სია უკვე შეადგინეს. სიებში მოქალაქეთა ვინაობასთან ერთად მათი პირადი მონაცემები და საკონტაქტო ტელეფონებია მითითებული. პასპორტები რა თქმა უნდა ყველას თხოვენ და მე არ მომთხოვდნენ? მოითხოვენ პირადების მოწმობა და დაწერენი დედა 84 წლის სია 3 დაუწერენ, ესე იგი ღრმად მოხუცებული. ესე იგი მოვითხოვთ გადასატან ხუთს. და მე და ჩემი და მაგრამ ჩემი და ადგილზე არ იმყოფებოდა და ჩემ დას არა აქვს აქ პირადობის მოწმობა და პირადობის მოწმობის გარეშე იმის აღრიცხვა არ ჩავდარებით. ხوار უკითხიათ მისაძლებთ ხმას? არავის ამის უფლება არ აქვს. კითხვა მასეთი პირდაპირობით არისო დასმული, მაგრამ ეხებოდა მაგას და მე გავაფრთხილე რომ ეს არავის საქმე არაა. ლანჩხუთის გამგეობაში ფარულ შეხვედრებზე არაფერს ამბობენ. კითხვებზე პასუხის მიღება იქ მხოლოდ წერილობით არის შესაძლებელი. ფარულ შეხვედრებს გურიაში უკვე მეორე თვეა მართავენ. სპეცდავალებების მიცემის ფარული აუდიო ჩანაწერი მეცხრე არხის ჟურნალისტმა შორენახლონტმა გასულ თვეს მოიპოვა. რეპორტაჟი ეთერში 24 მაისს გავიდა.